მისა საქართველოს დილაშტებისა მეგობრებო მოგესალმებით მე და ნიშა მე ვიყოფები ახალდაბაში არაშენდას მთაზე სადაც იმართება დოღი აც უკვე მესამეთ იმართება ეს ყველაფერი და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად სპორტის ამ სახეობის განვითარება და ამაში აქტიურად მონაწილეობენ ის ადამიანები რომლებიც ჩემს გვერდით დგანან ახლა ქეთა ქევაძე არის ჩემს გვერდით ერთ-ერთი ორგანიზატორი საცხენოსნო კლუბ კენტავრის ერთ-ერთი თანამშრომელი ასე ვთქვათ ქეთა როგორ ახარ მადლობა კარგად დიდი მადლობა თქვენ ჩამოგზავნეთ ნებისთვის და დაინტერესებისთვის. მე გადავწყვიტე რომ აქედან ჩამოგართვა ესე ინტერვიუ. მესამეთი მართება უკვე ეს დოღი ამ თაზე და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ამ სპორტის ამსახების განვითარებისთვის. აი ცოტა უფრო დაწვრილებით რომ უყოთ ჩვენს მაყურებელს რა ელოდება დღეს. 4 კატეგორია იქნება. ერთ-ერთი არის მარულა, რომელიც არის 4800 მეტრზე. დანარჩენი სამი დოღი შედარებით მცირე მანძილზე იქნება და მინდა ასევე აღვნიშნო რომ მთავარი პრიზი ჯილდო ეს არის სოსო შელიას თასი თამაშდება, რომელიც არის ცხენოსანი ინსტრუქტორი აც გარდაცვლილი და მის ხსოვნის საპატივსაცემად გამარჯვებული აი ამ თასს მიიღებს და აგრეთვე მინდა აღვნიშნო რომ ჩვენს გვერდით იმყოფება მისი შვილი. საკმაოდ ემოციური არის ნამდვილად. ნიშა არის მისი სული აქტრიალებს. სისხლით და ხორცით სპორტსმენი კაცი იყო ცხენოსანი. მომზადებულია ნიშა? კი, ყველა მზადყოფნაშია, ყველა. სულ რამდენი ცხენი იღებს მონაწილეობას თქვენი? იღებს 50 ცხენამდე მონაწილეობას სხვა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან. თქვენ ნიშაც კარგ მდგომარეობაშია. მადლობა თქვენ და მადლობა რომ ამშორდები გვერდიდან. სადათი? არ მაინც არ მომშორდე გვერდიდან. ჩემს უკან არის მუსტანგი, რომელიც ახლა გამოსასვლელად ემზადება და ასევე უნდა გაგაცნოთ დოღის ყველაზე პატარა მონაწილე ადამ გიორგაძე, რომელიც არის 20 წლის ყაზბეგიდან და მისთვის ეს პირველი შეჯიბრი არ არის, ძალიან ხშირად იღებ ხოლმე შეჯიბრში მონაწილეობას და არაერთხელ მოგიგია. დილამშვიდობისა, როგორ ხარ? დილამშვიდობისა საქართველო, მივესალმები ჩვენ დალემაყურებლებს. ეს არის შენი ცხენი მუსტანგი? კი, ეს ჩემი ცხენია. ყაზბეგური ცხენია, ყაზბეგის სახელით გამოვდივარ და მე ვიულობ. არა, სიმართლე მითხარი. აი, ცოტა კი. კონცა სერიოზული კონკურენტები ყავს რა სიტყვა? და ვიცი. მაგრამ შენ ძალებს ხო არ გეპარება ეჭვი? აი, ეჭვი არა. მუსტანგი ხო ისეთია, ცოტა მოუთვინიერებელი არის და მგონია რომ გაასწრებს ყველა. კი, კი. ჰე! საფიროს ველე ზურმუხტო. ნიშ. ნიშა. არ ჩამიშვა უკვე მართლა კონტრაბანდულად უნდა გაჭამა. ეს ჩემი ეს ხო გაჭამე? აჰა, კაი, ჰა, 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 ჰა. ვა, ხო შეიძლება მოვეფერო? კი, კი. როგორ ახართ? კარგად, კარგად. მონაწილეობას იღებთ? ეს პირველი შეჯიბრი სავარაუდოდ არა თქვენთვის, როგორც ვიცი. არის პირველი შეჯიბრი, არ არის წელს არის უკვე მეხუთე შეჯიბრი და ჯერჯერობით 4-ზე წარმატება ავიღე და მეხუთესაც ვეცდები. და როგორც ვიარაუდეთ, მიუხედავთ იმისა, რომ ცხენს პატარა ტრავმა ქონდა ფეხზე, მაინც მოახერხე და მეხუთე გამარჯვება მოიპოვე. როგორი ემოცია? კი, მოვიპოვე მეხუთე გამარჯვება, ცხენი კი დამიკოჭდა ცოტა. ტრანო აიღო, მაგრამ არა უშავს. ვის გულ შემატკივრო? მიხეილ გიორგას. იცი რომ აიღო? კი. აუ რა, მაგრამ რაფერი ცხენი ყავ? თეთრი. თავი კოპლები. თქვენ ვის გულ შემატკივრო? გოგიტას. გოგიტას. დიახ. იმას ყავისფერი ცხენი ყავს, მე მგონი. დიახ. აი მაშინ აღარ მოგაცხენ წადი უყურეთ და უგულ შემატკივრეთ. 1 2 3 უა! ეხლა იწება უკვე ბოლო შეჯიბრი, ბოლო ნაწილი, რასაც ქვია მარულა, ანუ რას გულს ხმოს მარულა არის 4800 მეტრზე, ანუ 4 წრე უნდა დაარტყან ჯამში. აი როგორ ხედავთ, დაიწყეს უკვე მიდი მიდი! და ფაქტიურად უკვე დასასრულს უახლოვდება საშეჯიბრო ნაწილი. გამარჯვებულები სამ დისციპლინაში უკვე გამოვლინდნენ. ეხა დავალოდოთ მეოთხეს და მისი ემოციაც რა თქმა უნდა უნდა გავარკვიო. გოგიტა საკმო
ვიყავთ 7-ად მიდიოდი 3 წრე და იდეაში მეგონა რომ თეთრი ცხენი მოიგებდოთ შენ ყავისფერ ცხენზე იჯექი და ბოლო წრე ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ უპირობოდ ჩამოიტოვე ყველა ელოდი თუ არა გამარჯვება ვიცი რომ მქონდა ჩემი ცხენის იმედი რომ გავიმარჯვე და მადლობა ორგანიზატორს კი პირიქით მადლობა შენ და წარმატებას გისურვებ კიდევ ერთხელ ესეთი გიჟი ცხენები რო არიყმენ მეც ვიჯირითებდი მაგრამ რა ვიცი მაინც ფიქრობ რომ გჭირდებით ცოტა ხანი და ამიტომ არ გავდის გო წავედი დაჯილდოების ცერემონია. ასე რომ გადავცემ სამადლობელო სიგელს. როის მუნიციპალიტეტის სახელით. აი მე ძალიან დიდი მადლობა. ერთ-ერთი ყველაზე მაგარი შეგრძნება არის, როდესაც აი ესეთ საოცარ ქნილებას, ესეთ სილამაზეს მართავთ, მართავს რომელი კაცმა არის ეს, მაგრამ ძალიან დიდი სიამონება, როდესაც ესე ეხუტები და კოცნი და თან გაცდის, თან მაკაგია რომაც.